ჩვენ ახლა სოფელ დერცელის მთებში ვიმყოფებით. ადგილობრივები ამ ადგილს აგარაკს ეძახიან. წელიწადში ერთხელ სამი თვით ამოდიან, ძროხებს აბალახებენ, წვლიან და შემდეგ ამ მოწვლილ რძეს კოოპერატივს აბარებენ. ახლა წავიდეთ და ერთი დღე მათთან ერთად გავატაროთ. ცელის მთის ხალხისთვის დღემზის ამოსვლასთან ერთად იწყება. წვლიან ძროხას, თბილად იცვამენ და შემდეგ ძროხებს საძოვრებზე აცილებენ. ადრე თურქი მესხები იყვნენ, მე იმერლები იყვნენ აქ სოფელში, მე აჭალები შემოვიდნენ და მას მე ხართ. მას მე ვარ. არ გინდა მე საქონლეობას უნდა მიყვე, როცა ცხოვრობ დერცელში. დილას ვიღვიძებ ძალიან ადრე, 6-ზე, 7-ზე უკვე გაგყავს საქონელი, იმიტომ რომ მერე დაცხება და ვეღარ ბალახობენ, ანუ ტყუილად არიან გაჩერებული. სამი თვე ვჩერდებით მთაში, რადგან ბარში არ გვაქვს იმის საშუალება, რომ რო დავრჩეთ ბარში, ვეღარ მოუთიბავთ სათიბებს. საძოვარის და სათიბის ერთი და იგივე ტერიტორია გვაქვს და რომ ვერ გავცელავთ, ანუ ზამთარში საქონელს საკვებს ვეღარ მივცემთ. ხარ ისე არავის არ ყავს, ხო? ყველა სწავდა თითქოს, მაგრამ ძნელი მოსავლელი აქვს ჩვენთან, მაინც მგელია და საქონელს უშვებ და ხარ სულ უნდა ეხლე, გინდა არ გინდა სულ უნდა ეხლე. უში მაგალითად შეჭამა ერთი ძროხა, აგერ პირდა. არა, დათუმა შეჭამა, ეგრევე აგერ ეფი ჭვირო ჩამოჩანს იმის დაბლა. ახლა ეუნენ ლეშთან შენი საქონელი და წავა ამბავ. ნახე ძაღლებმა გეიქცენ უკვე სუნზე. აი ეს არის ჩვენი საძოვრები მთლიანად. ძაღლები ჭამე? კი, ედე იწყეს ჭამა ნახე. ძიძგნის უყურე ის ქვედა ძაღლი რა შვება. ასე წყალი არ იყო ამ სოფელში. წყალი ვაფშე და ბაბუაა ჩემი. ანუ 1 3 4 კაცი შეიკრიბნენ ადრე და დაგეგმეს წყალი ყავს მოყვანი რა ფიჭვირო არის. არავის არ უფიქრია იქიდან თუ წყალი გამოვიდოდა. იყიდეს შლანგი, გააკეთეს არხი და მოიყვანეს წყალი, იმის მერე გახდა ჩვენი ეს აკეთამხარე პოპულარული ადგილი. და თუ წყალი არ არის, ცხოვრებასაც აზრი არა ხო ხდები. წყალი არის პირველი. გაზაფხულზე ფიჭვისა და ნაძვის ყვავილობის დროსაც არჩებიან უსაქმოდ. მესაქონლეობის გარდა ცდილობენ სოფლის რესურსი მაქსიმალურად გამოიყენონ. უბრალოდ ნიავის მოქროლებაზეც კი მთელი სოფელი ეს რაც არის ეილა, მთლიანად გაყვითლდება, ანუ როგორი ნისლიც არის ეგეთი მოვლენა ხდება და ძალიან სასარგებლოა, რამდენად ის არ ვიცი, ფილტვებისთვის პირველი წამალია ეგა. მე ხალბატონების კაცების აგროვებენ ამას და ჩვეულებრივად ყიდიან, მე აქვთ ბეშუმში, კურორტზე, ბახმაროში უგზავნიან და იყიდება ჩვეულებრივად. ანუ ეგეც ერთადერთი პატარა შემოსავლის წყაროა. ძროხების გაცილების შემდეგ სახლში ბრუნდებიან. მიუხედავად ზაფხულისა, საღამოს აქ ძალიან ცივა. ამიტომ შეშას იმარაგებენ. ისვენებენ და ხანდახან თავიანთ შვილებთან ერთად ფეხბურთს თამაშობენ. პატარებს ფეხბურთის თამაში რომ მოსწყინდებათ, ერთმანეთს ჭიდაობაში ეჯიბრებიან. საზაფხულო საძოვრებზე ამოსასვლელად სოფელი აქტიურად ემზადება. იმარაგებენ ყველა საჭირო ნივთს და საპყრობ საკვებს, რადგან სამი თვე აქ უნდა გაატარონ. ასეთი ტრადიციაც ყოფილა, რომ ამოსვლამდე ძროხებს სხვადასხვა ფერის საღებავი დღებავენ და სამკაულებით ამკობენ, რათა ისინი ავი თვალისგან იყვნენ დაცულები.
ეს ტრადიცია წლების განმავლობაში ნელ-ნელა მიივიწყეს. მხოლოდ რამდენიმე ოჯახი ალამაზებდა თავიანთ პირუტყვს. არასამთავრობო ორგანიზაცია GBDSIM, რომელიც ფერმერებს სხვადასხვა სახის დახმარებას უწევს და მათ პროფესიონალიზმის ამაღლებაზეც ზრუნავს. სილამაზის კონკურსის ჩატარება მოიფიქრა, რამაც ხელი შეუწყო ტრადიციის შენარჩუნებას, პოპულარიზაციასა და ფერმერებს სტიმული მისცა. კონკურსში ძროხამ პეპელამ გამარჯვა. მთაში გამობაგვის პერიოდში ტრადიციად გვაქვს საქონლისთვის შელამაზება, რომ ვთქვათ, ალამაზება გამოსვლა. თავის ტრადიციის დამყარებლად მასე ვაკეთებთ. სილამაზის კონკურსის ჩაგიტარებიათ? კი, მაგის ჩატარება. აუ და ეს რა ტრადიცია? ეს იდეაში ხო სილამაზის კონკურსი არ არის, ტრადიცია იყო, ხო? რაღაც ტრადიცია, ხლა წახაწამახალისებელი რაღაცა, საჩუქრები იცის. ასეთი. ადრეც ხო ღებავდნენ დრო? ადრეც ღებავდნენ, მაგრამ რაღაც ეხლა დაიწყეს უფრო მეტად. თუ ადრე იყო ტრადიციათი იყო, მაგრამ მე უფრო მივიწყეს და ეხლა უკვე განახლდა ისე. ო. ჩემი გოგო სამიდი ხო? სადი. ბავშვობიდან წავოსული ამ საქმეს ვეწევი. ადრე мама ჩემსაც ყავდა საქონელი, თხა, მცხვარი, ძროხები აქ. ეროცაც შეიძლება? როგორ არ შეიძლება? მობზანდით. არა, ვერ შევიცი. მაგასაც მოხერხება შეირდება. აი ასე. პირველად წველი თამახას. და პირველზე არც თუ ისე ცუდად გამომდის, ხო? ჩემ ქმარსაშვილს ვერ დავასწავლეს წველა და თქვენ სადეთ მაინც? ძროხები საღამოს 6 საათისთვის საძოვრებიდან სახლში ბრუნდებიან. ადგილობრივები პირუტყვს აბინავებენ, შემდეგ წვლიან და კოოპერატივიდან ამოსულ ავტომობილს ელოდებიან, რომელმაც რძე უნდა ჩაიბაროს. რძეს დღეში ორჯერ იბარებენ, დილით და საღამოს. შემდეგ კვირის ბოლოს თითოეული ოჯახისთვის რძის საფასური ამოაქვთ და ასე სწორდებიან. ე ამოვიდა რძის მანქანა. რძე ლიტრაჟობა იწონება სასწორზე. ეს ჩაქ ოპერატივი. ხო, ოპერატივში ამას ჩაწერენ არის ამდენი ლიტრა. რომ თანხა გოუსწოროს. მოსახლეობა. მოსახლეობას თანხა ხო უნდა მიცე. რამდენ ჩაგაბარა სასწორით ხდება ლიტრაჟობა. ხო, რამდენი ლიტრაა? 45 400. 400 გრამ, 45 ლიტრა და 400 გრამი. ორჯერ დადიხარ, ხო დღეში? კი. დერცელის მთის ხალხი სამთვეს ასე ატარებს. შემდეგ სოფელში ბრუნდებიან და ზამთრის ცხოვრებისთვის ემზადებიან. უკვე წლებია, რაც გზისა და ელექტროენერგიით უზრუნველყოფას ითხოვენ, თუმცა უშედეგოდ. გზის გაკეთებამ და ელექტროენერგიის გაყვანამ შესაძლოა დერცელის მთა ტურისტებისთვის მიმზიდველ ადგილად აქციოს. ჯერჯერობით კი ეს ადამიანები სრულიად სამართლიანად არიან უკმაყოფილოები ხელისუფლების გამო. მიუხედავად ცუდი გზებისა და ელექტროენერგიის არარსებობისა, ეს ის ადგილია, სადაც ერთხელ მაინც აუცილებლად უნდა მოხვდე. თბილი ადამიანებით დასახლებული და ულამაზესი ბუნებით გარემოცული. მესხეთის ქედის სამხრეთ კალთაზე მდებარე სოფელი დერცელი, რომელსაც ძროხების კონკურსში თავისი გამარჯვებული ხავს. პეპელა. Вот, вот, вот.